შენ საზოგადოებრივ როდის მიდიხარ? არ ვიცი და ალბათ ამ დღეებში წავალ რა, რავი. მომწონდა ხვალე რო იქ წავიდეთ, რო შენ პირდი შენ გაყოლა მჭირდება. აა, კაი, არ არის პრობლემა, გაყოლი. კი, მაგრამ კაი, მაშინ ხვალ იქ წავიდეთ. ხო და მერე ზეგ უკვე წავალ. ზეგ ხო. სანამ იქ წავალთ. ხო. ერთი კარგი ბარი გავჩითე რა. ბარი? ხო. რომელი? ბექსტეიჯი ქვია. გაჩერდ. მე არ გვიგავს. ვაიმე ხო, სულ დამავიწყდა. ანუ, ნახე, მივდივართ, ისე რომ სად მიდიხართ ერთი, აბა სად მიდიხართ ორივენი, სად მიდიხართ ერთი, სად მომისმინეთ ეხლა თქვენ, ა? არსად, არსად, ბაბუ, არსად, არსად, სად სად მიდიხართ? გეკითხებით ეხლა ორივეს, სად მიდიხართ ორივე? რა იყო რა? არ მივდივარ ბიჭო, არსად რა გინდა? ბარში მიდიხართ? ბარში მიდიხართ? ბარში მიდიხართ? ვის მოატყუებთ? ჯემალის მოატყუებთ? ჯემალის მოატყუებთ და გაჩუმდი შეგარო. გაჩუმდი მეთქი! ეხლა უყურე, მე თქვენ ხელა რო ვიყავი ბიჭო, შპიონები ვერ მაპარებდნენ ვერაფერს, რუსი შპიონები ვერ მაპარებდნენ ომის დროს ვერაფერს და თქვენ გამომაპარებთ? ეხლა მომისმინე, მომისმინე, ეხლა მე თქვენ მომისმინეთ. არ ეხლა მე არა ვიცი, მე ვიცი ეხლა თქვენ სადაც მიდიხართ. ბექსტეიჯ, შმექსტეიჯ, მე არ ვიცი ეხლა. წავედით ეხლა ყველანი ბარში, მე წაგიყვანთ. ჯემალი კი სრულობს. და წავედით ეხლა ბარში, არ ვიცი ხმა არ გავიგო ეხლა იცოდი. არა ბაბუ, არა, შენ ოღონდ წაგვიყვანი და რას იძახი? ჯემალი კი სრულობს წავედით ეხლა ბარში. ბარში მივდივართ, მე თქვენ გაჩვენებ გულაობა და დროს ტარება როგორ და წამოდი ეხლა დროზე ბარში, აბა წავედით. ხო და ბიჭი ეხლა მე თქვენ გაჩვენებ დალევა და ეს როგორ უნდა რო ბლატავ და გვიდომით იქ დამსმელები ხართ, აბა ეგდი ვნახოთ ერთი რა შეგიძლიათ, აბა ეს არის, ეს არის დაგანახებ მე შენ მაგას, ეს არის ხო? ეს არის, წამოდი აბა. წამოდი ბექსტეიჯი რა ეს მექსტეიჯი მე არ ვიცი აბა ერთი ვნახეთ აბა. რა სილამაზეა, შეხედე. ხო, არა, კაია, ფრანგული დროშები ეგი აგე მიყვარს. ევროპა კაია. მოდი აბა ბიჭი ერთი ვნახოთ აბა ეს რო კაი ბარი შეხედე. კი, როგორ კაი ბარი მოარი ეს რაღაცა. კაი ბარია, ხო. ე, პა ევროპეისკი რა. სად იყო ერთი ჩემ დროს ესეთები ეხლა შენ უმაჩუმებ მეთქი ქალო რამდენჯერ გითხრა მე შენ ეხლა დაგამარხავთ ორივეს იცოდე აქ ეხლა. დაჯექი მანდ. დაჯექი კი არა. აი მენიუს გადახედე, მოდი. რა არის? მოდი, მენიუ. არ მინდა მენიუ შმენიუები ეხლა მომისმინე, გამარჯობა, გამარჯობა, ჯემალი პოლკოვნიკი ჯემალი. ეხლა მე მინდა ყველაზე ძლიერი რაც გაქვს, აი ეგ გამაუშვი პირველი სამი ცალი. სამი ცალი გამაუშვი, გაწიე ბიჭო მაგი გაგიკეთებ ეხლა იცოდი მაგას მაგრამ. მე მინდა ეხლა ისე რა კარგად ხართ ესე მოწყობილები, როგორი კაი ის არის, პა ევროპეისკი ეგ რა საფრანგეთი, საფრანგეთის დროშა, ის არის რაღაცა რა სილამაზეა. ბაბა გეყოს ეხლა სილამაზეა. ლამაზია კაცო უკებ ისე. ისე გენაცვალე 70 90-იანები იყო. მე ვიყავი სტავროპოლში, ესე იგი. იქა ვიყავი ბარში. ბარში ვიყავი კაცო და მამა რა ქართული ჭაჭა როგორ არ უნდა გქონდეთ ბარში? ბიჭო გაჩერდი, ქართული ჭაჭა როგორ არ უნდა გქონდეთ შენ ისტორიას მიყვები ბიჭო, კაი, ჩვენთან გასაგებია, მაგრამ აქ მაინც მიყვები. ამბავი. არ არის, არ შეიძლება კაცო ქართული ჭაჭა არ შეიძლება. ეხლა მე მინდა პირველ რიგში ამ ხალხს გაუმარჯოს რა. ამ ხალხს გაუმარჯოს. რა კაი ფეხითაც მოვედით რა, რა კაი ფეხითაც მოვედით, იმ კაი ფეხითაც წავსულიყავით აქედან. გაგიმარჯოთ თქვენ რა, თქვენ გაგიმარჯოთ, თქვენ საქმიანობას გაუმარჯოს, წინსვლა, ბედნიერება, რაღაცა ყველაფერი კაი კაი გადაშარები რა. მამა დავლიოთ. და მოდი. აბა, გაუშვი. არ გინდა ვერ ვლაპარაკ. აა. კაი გემრიელია. მოდი აბა გამეორე ერთი გენსვი. მოდი აბა გამეორე. მოიცა ბიჭო, რა იყო? რა იყო თქვენ რა იმის იქცევით ერთი ჩავიდეს ბიჭო, რო გეუბნებით მე თქვენ ერთი გაყვება თაობა ხართ დარჩენილები არ გჯერათ მერე და ეხლა ერთი მამა ნორმალური ეს არის უყურე ეს არის ესე ვთქვათ მადის გახსნა ქვია ამას რა გაიგე გენაცვლი. არ მე ჩამწვე. ეს არ მე ეხლა რა ჩაგწვე ეხლა კიდე დალევ და მაგის მერეც კიდე დალევ. სად გეჩქარება ბიჭო დაბრუნე. არ სადამ მეჩქარება პირველი სამი უნდა მიაყარო გენაცვლი კოკა. მოდი აბა ეხლა. მადლობა გენაცვლი. მოდი აბა ეხლა მე მინდა ჩვენ გაგვიმარჯოს ამ ჭიქით. ყველა იმ ადამიანს გაუმარჯოს, ვინც მოსულა, წასულა, გასულა, მისულა, ყველას გაუმარჯოს რა. აი ვინც გაიაროს, აი თვალი შემოგხედოს, აი ვინც შემოგვიაროს, ყველას გაგვიმარჯოს. მოდი გაგვიმარჯოს რა მოკლედ რა, ჩვენ გაგვიმარჯოს რა. გაგვიმარჯოს, გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს, აბა, აბა გენც. გაგვიმარჯოს. გაგვიმარჯოს. მიდი, მიდი, ცოდე არ დატოვოთ, ერთი არ წვეთი არ დატოვოთ. აა გენც, კაია. აა. უ რა კაია, მოდი. აი ბიჭო, გახვეტილი ხო არ ხარ, რა იყო? მოდი მესამე. ეხლა მივაყაროთ და всё, მერე ცოტა ხანი, ცოტა ერთიც ერთიც და всё დაგასვენებთ. ერთიც და დაგასვენებთ, ხო, всё, მოდი. დამარტყა. მოდი. მოდი გენაცვალე, ნუ უსმენ ეხლა ერთი ამათ რა, მე ვიცი ესენი არიან ჩემი შვილიშვილები, გენაცვალე. ჩემი შვილიშვილები არიან, მე ვიცი ეხლა ამათ როგორც უნდა მივხედო, არ ინერვიულო შენ არაფერზე. ხედა, ეხლა მომისმინე, კოკა, მომისმინე ეხლა. მე შენ გითხარი ეხლა, ცოტა რომ დალევ, ეხლა მიხედი რაღაცა. კაი, კაი, შენ დადიან აქა წინ და უკანა და მომისმინე ეხლა. ჩემალი მიცის. მამა, სად ხარ იცი? მე შენ ნატა, მე შენ გეუბნები. მტკვარი არის ორ ნაბიჯში. დაგტოვებ იქ. მე ნორმალური თუ ხარ ცოტა. ეხლა მე მინდა გაუმარჯოს ყველა ქართველს გაუმარჯოს, რომელიც ვაჟკაცია, რომელიც კაი კაცია, რომელიც აი ჯიგარი კაცია, რომელიც აი ესე გაივლის, გამოივლის. არ აქვს მნიშვნელობა, არ აქვს მნიშვნელობა, გენცვენ. ქართველი იქნება ევროპელი, შმევროპელი, რუსი, შმუსი, არ მაინტერესებს რა. ყველა ვინც კაი თვალით შემოგხედავს, ყველა ვინც დალიე, მადე დამაკრე, ეხლა მომისმინე, სადღეგრძელო აღარ გამაწყვეტინოთ. ბოლო ჯერ გაფრთხილებ ბიჭო. მომისმინე ეხლა ბოლო ჯერ გაფრთხილებ, არ გამაწყვეტინოთ მეორე სადღეგრძელო. თორე აქვე იცოდე, ხო იცი, ჯემალა ყოველთვის რკინითა. კარგი მამა, კარგი, მოდი მოდი რა დედა, გაგიმართეთ. აღარ გამაწყვეტინოთ, თორე ჯემალა ყოველთვის რკინითა მეთქი, იცოდე დაგბრიდავთ ორივეს აქვე. კარგი, დალიე. გაგიმართეთ, აბა გენც. აა, კაია. კაია. დედა. კაია. რა გემრიელია კაცო. რისი არის ესა გენაცვლე? ჩვენი საიდუმლო რეცეპტით არის. საიდუმლო რა არ მიყვარს აი საიდუმლო რეცეპტები, კაია რა, კაია საიდუმლო რეცეპტები. ხო და ეხლა მე მინდა ძალიან მნიშვნელოვანი სადღეგრძელო შემოგთავაზოთ, ჩემო კარგებო. ამას ვერავითარ შემთხვევაში ვერ დავლევთ. თუ არ დავლიეთ განსხვავებული. გენცვალე. მოდი აბა განსხვავებულებს ჩამოსხიდეს, განსხვავებულებს ხმა მეთქი. იცოდე უკვე ბევრს ბლატაობთ ორივენი თქვენ. და რაც გითმინეთ, საკმარისია უკვე. ვსო, ხმა. დაიწყე. ხმა მეთქი. დაიწყე გენცვალე. მიდი აბა ესე განსხვავებული ხმა მეთქი, ნატა. ბიჭო, კაი. ეხლა მე მინდა გენაცვალე. ო, მშვენიერი გადასარევი. მშვენიერი. ისა, გენცვალე, მოდი, ამაში კიდე ორმაგი ჩამისხი მე. ესენი არ ბიჭო, აი. ორმაგი ჩამისხი მაგაში და მე მინდა გენაცვალე, შემოგთავაზოთ ესეთი ძალიან მნიშვნელოვანი სადღეგრძელო, მე მინდა დედების სადღეგრძელო შემოგთავაზოთ. დედა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი ყველა ცხოვრებაში. თქვენს დედიკოებს გაუმარჯოს, ჩემს დედიკოს გაუმარჯოს, ცხონებული. მე მინდა ყველას გაუმარჯოს, ყველა დედას გაუმარჯოს რა. ყველანი კარგად იყვნენ, ყველანი ჯანმრთელად იყვნენ, ყველანი ბედნიერად იყვნენ და ხმა მეთქი გოგო არ გამაწყვეტინო, ბოლო ჯერ გაფრთხილებ იცოდე გესური ეხავე. გაგიმარჯოთ. გაუმარჯოს. გაგიმარჯოთ, გეც. აბა, კარგად ბოლომდე. გაგიმარჯოთ. კაია რა, გადასარევია რა მშვენიერია. გენეც, კაია. აბა რა. მე ეს მახსოვს სხვათა შორის ისეთი კაი დრო გვიტარებია ბარემში გენეცვალე ისე მშვენივრად გაგვიტარებია დრო. რა ახალგაზრდობა გვქონდა. თქვენ კიდე ეხლა თქვენ ჯერ კიდე პატარები ხართ რა დრო უნდა ატაროთ წარმოდგენა არა გავ. მე ჩემი მოვიარე ბატონო გენაცვალე, ჩემი მოვიარე, ჩემი გამოვიარე და რაღა გინდა ახლა? რაღა გინდა? ასე არა. აი. მოდი იცი. არა უშავს. რა ვარ მშვენიერია. დავაი, მუსიკა ჩავდე, აბა მუსიკა, დავაი, გულაობთ, აბა. აბა ნატა, მოდი, აბა დავაი ვიცეკვოთ. მოდი, წამო, აბა წამოდი, ვიცეკვოთ, წამო. ხო გინდოთო დროის ტარება? აბა დავაი, რა წამოდით. ა და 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 ლა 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 ლა. აბა კოკე გირიცველი, მოდი, ვიცეკვოთ ერთი. კაი, ეხლა რა გაითიშე. დავაი, მოდი. წამოდი აბა, დავაი, მიდი. მოდი. აბა გირიცველი, ეხლა ესენი არ ფრის დამლევები, არა, მოდი. იცი რა ქენი შენ ახლა? ეს სამი და მისხი, ორმაგები. კი, არა, არ ნერვიულო შენ მაგაზე გენაცვლი. მე ვიცი ამათა როგორ უნდა მივხედო, მე ვიცი. არ უნდა იბლატაო ჯემალის რა, არ უნდა იბლატაო და არ იციან ეხლა ვერ გაიგეს რა. ესე არის ახალგაზრდობა კაცო ესე. ერთ ოჭიქას დალევენ და ვითომ ეხლა მსმელები არიან. ახლა გენაცვლი. შენ გაგიმარჯვეს რა, შენ გენაცვლი. აი, კარგად ვიყო ჯანმრთელად ვიყო. ურა გემრიელია ბიჭო ეს შობელი ძაღლი რა. აბა მოდით ეხლა მე თქვენ დაგაჩვენებთ. ჰა? აბა კოკა, მოდი, აბა ეხლა მე შენ უნდა დაგალეინო ბიძიკო. მოდი აბა. კოკა. შენ გაგიმარჯვეს ბაბუ. გაღე პირი, აბა. აჰა. ჩვენიერი, კაია. აჰა. მოდი აბა. აბა ნატა გინცვლი, მოდი აბა, მოდი, პირი გავაღეთ, პირი, მიდი, პირი გააღე გინცვლი, მიდი, პირი გააღე, პირი, მიდი. აი, ესე, გაიგე, მიდი. ოპა, კაია, ეგ კაია. წამოდი ნატა, წამოდი. დალევა თქვენ არის და ეფერი არის, წამოდი, სახლს, წამოდი. ფუი, ერთი, მოდი, ერთი, კოკა, მოდი, ბაბუ, გინცვლი, მოდი. აი. წამოდი ათრა თქვენ არ ვარ გიხართ ვიცი. წამოდი ვითომ მსმელები გამომივიდნენ ერთი აქ რა. მოკლედ, მეგობრებო, დავასრულეთ გადაღება. ვიმყოფებოდით დღეს ფრანგულ ბარ-რესტორან Backstage 76-ში და ნატა, რას იტყოდი ორი სიტყვით ამ ბარ-რესტორანთან დაკავშირებით? დიდი მადლობა ბარ-რესტორან Backstage 76-ს, რომელიც მდებარეობს გია ჭანტურიას 8 ნომერში. მობრძანდით, დააგემოვნეთ, ისიამოვნეთ ევროპული გარემოთი და საუკეთესო მომსახურეობით. და რაც მთავარია მეგობრებო, რაც მთავარია, უგემრიელესი სასმელები, უგემრიელესი, მართლაც რა, მართლა, ძალიან კაი არის ყველაფერი ძალიან კაია. გირტყავს პირდაპირ თავში რა და მობრძანდით ბარ ბექსტეიჯში და რაც მთავარია, თუ გინდათ რომ კიდე მეტი ჯემალა ნახოთ, აი ესე გაიაროს, გამოიაროს, გამოიწერეთ არხი რა, გამოგვიწერეთ არხი, ახლა მალე კიდე რაღაცა კაი რაღაცები გველოდება და გამოიწერეთ არხი. ვსო? კი, ძმებო, შეგახსენებთ რომ გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ეს ვიდეო და Instagram-ზეც დაგვაფოლოვეთ, რავი, კარგი იქნება. მოკლედ, ის რა დაგვშენია ჩვენ რომ დაგემშვიდობოთ, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი ბაი.